ტობითის წიგნი. თავი პირველი. წიგნი ტობითის ამბავთა, ტობიელის ძისა, ყანანიელის, ყადუელის, გებაელის შთამომავლისა, ყასიელის საგვარეულოდა, ნეფთალის ტომიდან, რომელიც აშურელთა მეფის, შალმანესერის დროს ტყვედ იქნა წაყვანილი თიშბედან, კედეშ ნაფთალის მარჯვნივ რომ მდებარეობს, გალილეაში, აშერის ზემოთ. მე, ტობითი, მთელი ჩემი სიცოცხლის მანძილზე, ჭეშმარიტების გზას ვადექი. ბევრი სიკეთე მიქნია ჩემი მოძმეებისა და ჩემი ხალხისთვის, ჩემთან ერთად რომ წამოვიდა აშურელთა ქვეყნად, ნინევეში. ჩემი სიჭაბუკისას, როცა ჩემს ქვეყანაში, იერუსალიმის მიწაზე ვცხოვრობდი, ჩემი წინაპრის, ნეფთალის მთელი ტომი შორს იყო იერუსალიმის ძაღლიდან, რომელიც ამოირჩია ისრაელის ყველა ტომმა, რათა იქ შეეწირათ მსხვერპლი. იქვე იკურთხა ტაძარიც უზენაესის დასავანებლად და აშენდა ყველა მომავალი თაობისათვის. როგორც ყველა განდგომილი ტომი, ბაყალს მსხვერპლად წირავდა ხბოს, ისე ჩემი წინაპრის ნეფთალის სახლიც. მარტო მე დავდიოდი ხშირად იერუსალიმში დღესასწაულებზე, როგორც დაუწესდა მთელს ისრაელს საუკუნო ბრძანებით. მონქონდა ნათავარნი, მოსავლის მიათედი და პირველი ნაპარსი. ყოველივე ამას ვუძღვნიდი მღვდლებს, აარონის შთამომავალთ, საკურთხევლისთვის. ყოველგვარი ნაყოფის მიათედს იერუსალიმში მომსახურე ლევიანებს ვაძლევდი. მეორე მიათედს კი ვყიდდი და მივდიოდი, რომ ყოველწლიურად დამეხარჯა იერუსალიმში. მესამე მიათედს კი ვაძლევდი, ვისაც ეგებოდა, როგორც მიანდერძა დებორამ, მამა ჩემის დედამ, რადგანაც მამის სიკვდილის შემდეგ ობოლი დავრჩი. როცა დავლაშკაცდი, ცოლად შევირთე ხანა, მამა ჩემის საგვარეულოდან და შემეძინა მისგან ტობია. ტყვედ რომ ვიყავი ნინევეში, ყველა ჩემი მოძმე და თვისტომი წარმართთა პურს ჭამდა. მე კი სულს ვუფრთხილდებოდი და არ ვჭამდი, რადგანაც მახსოვდა ღმერთი მთელი ჩემი სულით. უზენაესმა მადლი და წყალობა მომაგო შალმანესერის მიწაზე და გავხდი მისი სოვდაგარი. მიდიას გავემგზავრე და გაბაელს, გაბრიას ძმას, მივაბარე რაგესში 10 ტალანტი ვერცხლი. შალმანესერის სიკვდილის შემდეგ მის ნაცვლად გამეფდა მისი ძე, სანხერიბი, ვის დროსაც მგზავრობა სახიფათო შეიქნა და ვერავინ ბედავდა მიდიაში გამგზავრებას. შალმანესერის მეფობისას მოწყალებას არ ვაკლებდი ჩემს თანამოძმეებს. ჩემს პურს ვუყობდი მშივრებს და მოსასხამს შიშველ ტიტველთ. და თუ რომელიმე ჩემი ტომის გვამს ნინევეს გალამას გარეთ გადაგდებულს ვნახავდი, მალულად ვაბარებდი მიწას. მალულად ვუმარხავდი იმათაც, ვისაც ხოცავდა მეფე სანხერიბი, როცა გაქცეულნი უკანვე ბრუნდებოდნენ იუდეიდან. დახოცვით კი ბევრს ხოცავდა გაცოფებული. მერე ეძებდა მეფე გვამებს და ვერ პოულობდა. ერთი ნინეველი მეფე სიახლა და დამასმინა, რომ მე ვმარხავდი გვამებს. მაშინვე დავიმალე, ხოლო როცა გავიგე, რომ მოსაკლავად მეძებდნენ, შეშინებული გავიქეცი ქალაქიდან. დაიტაცეს მთელი ჩემი ავლადიდება და აღარაფერი დამრჩა გარდა ხანასი, ჩემი ცოლისა და ტობიასი, ჩემი ძისა. 40 დღეც არ გასულა, რომ სანხერიბი მისმა ორმა ვაჟმა მოკლა, რომლებიც არარატის მთისკენ გაიქცნენ. ხოლო როცა სანხერიბის ნაცვლად მისი ძე ესარხადონი გამეფდა, რომელმაც ჩემს ძმის სულს, აჰიკარ ანაელს, მთელი თავისი ხაზინისა და სამეფოს გამგებლობა მიანდო. აჰიკარმა მიშუა მდგომლა და ნინევეში დავბრუნდი. აჰიკარი კი იყო ღვინის მწდე, ბეჭდის მცველი, სახლის მნე და ხაზინადარი. და დაადგინა იგი ესარხადონმა მეორე კაცად. ჩემი ძმის წული იყო იგი. თავი მეორე. როდესაც შინ მოვედი და დამიბრუნეს ხანა, ჩემი ცოლი, და ტობია, ჩემი ძე, 40-ობის დღესასწაულზე, რომელიც არის წმიდა შვიდი შვიდეული, შვენიერი სადილი მომიმზადეს და პურის საჭმელად დავჯექი. თვალი გადავავლე უამრავ საჭმელ სასმელს და ჩემ ვაჟს ვუთხარი. წადი და მომგვარე ერთი ჩვენი უპოვარ მოძმეთაგანი, მე კი აქ დაგელოდები მეთქი. უკან მობრუნებულმა მითხრა,
მამა, ერთი ჩვენი მოძმეთაგანი გაგუდული დაუგდიათ მოედანზეო. მაშინ მე, ვიდრე ლუკმას გავტეხდი, სასწრაფოდ გავეშურე და მზის ჩასვლამდე ერთ სახლში დავმალე გვამი. შინ რომ მოვბრუნდი, განვიბანე და დამწუხრებულმა ვჭამე პური. გავიხსენე წინასწარმეტყველება ამოსისა, რომელმაც თქვა: თქვენი დღესასწაულები გლოვად გექცევათ, თქვენი სიხარული კი გოდებადო და ავტირდი. მზე რომ ჩავიდა, გავედი, საფლავი გავთხარე და დავმარხე იგი. ახლობლები დამცინოდნენ და ამბობდნენ: არ ეშინია, რომ ამ საქმის გამო მოკლან, აკი ერთხელ უკვე გაიქცა და აი ხელახლა მარხავს ომკვდრებს. იმავე ღამეს, დასაფლავებიდან დაბრუნებული, განუბანლად დავწექი ეზოს გალავანთან. სახეზე არა მეფარარა. ვერ შევნიშნე, რომ გალავანზე ბეღურები ისხდნენ. თვალგახელილს თბილი სითხე გადმომაყვარეს და თვალებზე ლიბრი გადამეკრა. ვიარე ეთიმებთან, მაგრამ ვერაფერი მიშველეს. ახიკარი მინახავდა, სანამ ელია მას შეარწავიდა. შემდეგ კი ჩემი ცოლი, ხანამ ქსოველად დაუდგა ქალბატონებს. თავის ნამუშევარს უგზავნიდა მათ და ისინი წუხდიდნენ, რაც ეკუთნოდა. ერთხელაც თიკანი აჩუქეს. ჩემთან რომ მოიყვანეს, აკი კინდა. ვკითხე ხანას, ვინ მოგცა ეს თიკანი? მოპარული ხომ არ არის? დაუბრუნე, ვისიცაა, ნაქურდალის ჭამა არახამს მეთქი. მან მიპასუხა: მაჩუქესო. არ დავუჯერე და ვუთხარი პატრონისათვის დაებრუნებინა და გავუწყერი. მან კი პასუხად მომიგო: სადაა შენი წყალობანი და კეთილი საქმენი? აი რად გექცა ყოველი. თავი მესამე: დამწუხრებული ავტირდი, გულდამდღრული ვლოცულობდი და ვამბობდი. მართალი ხარ, უფალო, ყოველი შენი საქმე და ყველა შენი გზა მოწყალებაა და ჭეშმარიტება. ჭეშმარიტი და მართალი მსჯავრით ასჯი უკუნისამდე. გამიხსენე და მომხედე. ნუ დამსჯი ჩემი ცოდვებისა და მამა პაპათა უგუნურებისათვის, რითაც კი გცოდეს. რა კი ყაყურა დარიღეს შენი მცნებები და ამიტომაც საძარცველად, დასატყვევებლად და სასიკვდილოდ გაგწირე და საიგავოდ გაგხვადე ხალხების თვალში, რომელთა შორისაც ვართ გაფანტულნი. ახლა კი ღირსი ვარ იმისა, რომ მომაგო მთელი შენი სასჯელი მამა პაპათა ცოდვების გამო, რადგანაც არ დავიცავით შენი მცნებები და არც სიმართლით გვივლია შენს წინაშე. მაშ როგორც გნებავს, ისე დამსაჯე. ბრძანე, სული ამომხდეს და მიწად ვიქცე, რადგანაც სიკვდილი მიჯობ სიცოცხლეს, ვინაიდან ვისმინე უსამართლო საყვედური და დიდია ჩემი მწუხარება. ბრძანე, რომ გამთავისუფლდი ამ სიმძიმისაგან და განვისვენო საუკუნო ადგილას. ნუიბრუნე პირს ჩემგან. მოხდა ისე, რომ იმავე დღეს, მიდიის ეკბადანაში, რეღუელი სასული სარაც ყვედრებით ავსეს მამამისის მხებლებმა. შვიდი ქმრისათვის გაეყოლებინათ, მაგრამ ასმოდეუსი, ბოროტის სული, მანამდე ხოცავდა მათ, ვიდრე ცოლთან დაწვებოდნენ. ამიტომაც გმობდნენ მხებლები: ნუ თუ არა ქრცხვენია, რომ ამდენი ქმარი მოაშთვე. უკვე შვიდი ყავდა და ერთის სახელითაც ვერ იწოდე. ჩვენ რაღაც გვერდში, რა კი ისინი დაიხოცნენ, შენც მათ მიხვევი. ნუ რასოდეს გვენახოს, ნურც შენი ძე და ნურც ასული. ამის გაგონებაზე ისე დამწუხრდა, რომ თავის მოკვლა დააპირა, მაგრამ დაფიქრდა: ერთადერთი ვყავარ მამა ჩემს და ეს რომ ჩავიდინო, მთელი სიცოცხლე საყვედრებლად ექნება და სიბერე ჯოჯოხეთურ სატანჯველად გადაექცევაო. სარკმელთან მივიდა, ილოცა და თქვა: კურთხეული ხარ, უფალო, ღმერთო ჩემო. კურთხეულია შენი წმიდა სახელი და დიდება მოსილი აწდა მარადის. გაკურთხებდეს შენი ყოველი საქმე საუკუნოდ. და ახლა შენსკენ მომიპყრია, უფალო, ჩემი თვალი და პირი. გემუდარები, დამიხსნა ამ წუთი სოფლისგან, რომელს საყვედურები აღარ მისმინო. შენი ცი, უფალო, რომ არასოდეს კაცთან არ შემიცოდავს. არ შემიბღალავს ჩემი სახელი და არც სახელი მამა ჩემისა ჩემი ტყვეობის ქვეყანაში. ერთადერთი ვყავარ მამა ჩემს და არა ჰყავს მას ვაჟიშვილი, რომ მისი მემკვიდრე იყოს. არც ღვიძლი ძმა თუ ძმის წოლი,
რომ მის საცოლეც შემენახა თავი. უკვე შვიდი ქმარი მომიკვდა, მაშ რისთვის ღავიცოცხლო. და თუ სასიკვდილოდ არ მიმედებ, მომხედე და შემიწყალე, რომ ამ ყვედრებას აღარ ვისმენდე. შეწყნარებული იქნა ორივე სულოცვა ღმერთის დიდების წინაშე და მოავლინა ღმერთმა რაფაელი, რათა განეკურნა ორივე. ლიბრისაგან დაეხსნა ტობითი და მისი ძის, ტობიასთვის მიეცა სარა, რეღუელის ასული. ასმოდეუსი კი შეებოჭა, რადგან ტობიას უნდა ხვდომოდა წილად სარას დამკვიდრება. ის იყო, უკან დაბრუნებული ტობითი შევიდა თავის სახლში, რომ იმავდროულად სარაც ჩამოვიდა თავისი ზემოთვალიდან. თავი მეოთხე. იმ დღეს გაახსენდა ტობიც ვერცხლი, გაბაელისთვის რომ მიებარებინა მიდიის რაგეში. და გულში თქვა, მე სიკვდილს ვნატრობ, რადარ მოვუხმო ჩემს ძეს ტობიას და ვიდრე ცოცხალი ვარ, რადარ ვაუწყო იმ ვერცხლის ამბავი. მართლაც უხმო და უთხრა, როცა მოვკვდები შვილო, დამმარხე, ნუ მიატოვებ დედას და პატივი ეცი მთელი სიცოცხლის მანძილზე. სადარდელს ნურას გაუჩენ, გახსოვდეს შვილო, რამდენი ჭირი უნახავს შენს გამო, როცა ჯერ კიდევ მუცლით გატარებდა. როცა მოკვდება, ჩემს გვერდით დამარხე, ერთ საფლავში. ყოველდღე გახსოვდეს შვილო უფალი, ღმერთი ჩვენი, ნუ შესცოდავ და ნუ გადახვალ მის მცნებებს. სამართლიანი იყავი მთელი შენი სიცოცხლის მანძილზე და ნუ ივლი უსამართლობის გზით. რადგანაც სამართლიანობის მიმდევარს კეთილად წარგემართება საქმე. სიმართლის ყველა მოქმედს მიეცი მოწყალება შენი საბადებლიდან და ნუ ინანებს შენი თვალი მოწყალების გაღებისას. პირს ნუ იბრუნებ უპოვართაგან, რათა შენგანაც არიბრუნოს პირი ღმერთმა. რაც ბლომადა გაქვს, იქიდან გაეცი მოწყალება. რადგანაც ჭირის დღისათვის იუნჯებს სიკეთეს. ვინაიდან მოწყალება სიკვდილისაგან გიხსნის და ბნელს განგარიდებს. კეთილი ნიჭია მოწყალება ყველასათვის, ვინც უზენაესის წინაშე გაიღებს მას. ერიდე შვილო, ყოველნაირ სიძვას. ქალი შენი მამა პაპის მოდგმისა მოიყვანე და ნუ შეირთა უცხო ტომისას, ვინც არ ეკუთვნის მამა შენის შულს. რადგანაც წინასწარმეტყველთა შვილები ვართ. გახსოვდეს შვილო, რომ ჩვენს მამებს, ნოეს, აბრაამს, ისაკს, იაკობს, ყველას მოძმეთა მოდგმიდან მოჰყავდათ ცოლები, ამიტომაც კურთხეულ იქნენ თავიანთ შვილებში და მათი მოდგმა დაიმკვიდრებს ქვეყანას. გიყვარდეს შვილო შენი მოძმენი და ნუ აღზევდები გულით ძმების წინაშე. შენი ერის ძეთა და ასულთა ნაში ერთაგან მოიყვანე ქალი. ქედმაღლობას დაღუპვა და არეულობა მოსდევს. დაუდევრობას კი სიღატაკე და გაჩანაგება, რადგანაც დაუდევრობა შიმშილის დედაა. გასამრჯელოს ნუ დაუგვიანებ მუშას, არამედ მაშინვე მიეცი. თუ კი ღმერთს ემსახურები, უკანვე დაგიბრუნდება. გულისყური მიაყოლე შვილო ყველა შენ საქმეს და ჭკუით მოზომე ყველა ნაბიჯი. რაც აგძაგს, იმას სხვას ნუ შეამთხვევ. ღვინოს სათრობად ნუ მიეძალები და სიმთვრალეს გზაში თანამგზავრად ნუ წაიტანებ. უწილადე პური მშიერ მწყურვალს და მოსასხამი შიშველ ტიტველს. ყოველივე იქიდან, რაც ბლომადა გაქვს, მოწყალება გაეცი და ნუ ინანებს შენი თვალი მოწყალებას რომ გასცემ. მართალთა საფლავებზე ჩამოარიგე პური და ცოდვილთათვის ნურას გაიმედებ. რჩევას თხოვე ყველა გონიერს და ნუ უგულებელ ყოფ სასარგებლო რჩევას. მარაჯა მაკურთხებდე უფალ ღმერთს და შესთხოვდე, რომ წრფელი იყოს ყოველი შენი გზა, ხოლო ყოველი ზრახვა და საქმე კეთილად წარმართული. რადგან თავისით ვერავინ მიაღწევს რასმე, არამედ ყველას თვით უფალი ანიჭებს ყოველ სიკეთეს და ამდაბლებს იმას, ვის დამდაბლებასაც ინებებს. მაშ დაიხსოვმე შვილო ჩემი შეგონებანი და ნუ ამოიშლი მათ გულიდან. ახლა კი შემდეგს გაუწყებ. მიდიის რაგეში 10 ტალანტი ვერცხლი მივაბარე გაბაელს, გაბრიას ძეს. ასე რომ ნუ გეშინია შვილო, ნუ გგონია რომ გავღატაკდით. დიდი ქონების პატრონი ხარ, თუ კი ღვთის შიში გექნება, თუ განირიდებ ყოველგვარ ცოდვას და მოწიწებით მოიქცევი უფლის წინაშე.
თავი მეხუთე. მაშინ ტობიამ ასე მიუგო მამამისს. ყოველივე სავასრულებ, რასაც მარიგებ. მაგრამ როგორ გამოვარტვა ვერცხლი იმას, ვისაც არ ვიცნობ. მაშინ მისცა მას ტობითმა ხელწერილი და უთხრა. მოძებნე კაცი, თანამგზავრად რომ გამოყვება და ვიდრე ცოცხალი ვარ, მე მივცემ გასამრჯელოს. წადი და წამოიღე ვერცხლი. წავიდა კაცი საძებნელად და ნახა რაფაელი, რომელიც ანგელოზი იყო, მაგრამ ტობიამ კი არ იცოდა. უთხრა მას. თუ შეგიძლია წამომყო მიდიის რაგესში, ან თუ იცნობ იმ ადგილებს. მიუგო ანგელოზმა. წამოყვები, გზა კვალიც ვიცი და ჩემს ძმასთან, გაბალთანაც ვყოფილ ვარ სტუმრად. და უთხრა მას ტობიამ. დამაცადე, მამა ჩემს ვეტყვი. ანგელოზმა მიუგო. წადი და ნუ დაყომდები. მივიდა მამასთან და უთხრა მას. მოვნახე კაცი, რომელიც წამომყვება. ხოლო მან უთხრა. აქ მომიყვანე, რათა გავიგო, რომელი ტომისაა, ან რამდენად სანდო თანამგზავრი იქნება შენთვის. დაუძახა ტობიამ. ისიც მოვიდა და ერთმანეთს მიესალმნენ. და ჰკითხა მას ტობითმა. რომელი ტომისა ხარ ძმაო, ან ვისი გვარისა? ხოლო რაფაელმა მიუგო. ტომსა და გვარს ეძებ, თუ ქირის კაცს, რომ შენს ვაჟს გაჰყვეს? უთხრა ტობითმა. მინდა გავიგო ძმაო, ვისი გვარისა ხარ და რა ქვია? უთხრა მან. მე ვარ ყაზარია, ძე დიდი ყანანიასი, შენი მოძმისა. უთხრა ტობითმა. მშვიდობით გევლოს ძმაო და ნუ შემომწყრები, შენს გვარტომობას რომ ვეძიებ. ჩემი ძმა ყოფილხარ, კეთილი და ღირსეული გვარის შვილი. ყანანიასაც ვიცნობდი და იათანსაც. დიდი შემაყიას ვაჟებს. ერთად წავედით იერუსალიმს სათაყვანებლად და თან მიქონდა ნათავარნი და მიწის ნაყოფთა მიათედი. არ შეგვიცოდავს ჩვენი მოძმეების ცოდვებით. გვარკეთილი ყოფილხარ ძმაო. მაგრამ მითხარი, რას ამთხოვ ქირად? დღეში თითო დრაქმას მოგცემ და რაც შენ და ჩემ შვილს დაგჭირდებათ. ამასაც არ დაგაჯერებ, თუ კი მშვიდობით დაბრუნდებით. ასე შეთანხმდნენ და უთხრა ტობიას. გაემზადე გასამგზავრებლად, მშვიდობითაც გევლოთ. შვილიც გაემზადა და უთხრა მამამ. აი ეს კაცი იახლე, მამაზეც იერმა გიწინამწყროთ და მისი ანგელოზი დაგემგზავროთ. ორივენი გაუდგნენ გზას და უკან გაჰყვათ ჭაბუკის ძაღლი. ხანა, ჭაბუკის დედა, კი ტიროდა და ტობით სეუბნებოდა. სად გაისტუმრე ჩვენი შვილი? განა ჩვენი ხელების ყავარჯენი არ იყო, ჩვენს წინაშე რომ შედიოდა და გამოდიოდა. ვერცხლს ვერცხლსავე ნუ კი უმატებ, არამედ მწირად მიგაჩნდეს შვილთან შედარებით. რადგან რახნის სიცოცხლეც მოგვეცა უფლისგან, საიმისოდ ბევრი გვაქვს. უთხრა ტობითმა. ნუ იურვიდაო, შვიდობით დაგვიბრუნდება და შენი თვალით იხილავ. რადგანაც კეთილი ანგელოზი დაემგზავრება, სიკეთის გზით წარმართავს და უვნებელი მოგვიბრუნდება უკან. და დედა მცრემლი შეიშრო. თავი მეექვსე. მგზავრები საღამოხანს მდინარე ტიგროს მიადგნენ და იქ შეისვენეს. ჭაბუკი საბანაოდ ჩავიდა. მაგრამ დინარიდან თევზმა ამოყო თავი და შთანთქმა დაუპირა. მაშინ ანგელოზმა უთხრა, თევზი ამოიყვანეო. ჭაბუკმაც დაიჭირა და მიწაზე დააგდო. ანგელოზმა უთხრა, გაკვეთე თევზი, გული, ღვიძლი და ნაღველი ამოაცალე და შეინახე. ჭაბუკი ისე მოიქცა, როგორც ანგელოზმა უთხრა. თევზი კი შეწვეს და შეჭამეს. მერე ორივენი გზას გაუდგნენ და ეკბატანას მიადგნენ. უთხრა ჭაბუკმა ანგელოს. ყაზარია ძმაო, რა არის ეს თევზის გულღვიძლი და ნაღველი? ანგელოზმა მიუგო. თუ ვინმეს ეშმაკიან ბოროტის სული ტანჯავს, გულღვიძს უკმევ ქალსა თუ კაცს და მის ტანჯოსაც ბოლო მოეღება. ნაღველი კი თვალებზე უნდა სწხო კაცს, რომელსაც ლიბრი გადაჰკვრია და განიკურნება. ეკბადანას რომ მიუახლოვდნენ, ანგელოზმა უთხრა ჭაბუკს. მოდი, რეგუელისას შევისვენოთ. ძმაო, ისიც ხომ შენი ნათესავია. ერთადერთი ქალი ჰყავს, სახელად სარა. სიტყვას ჩამოვაგდებ იმაზე, რომ შენ მოგცენ ცოლად, რადგან განგებით, შენ უნდა გხვდეს წილად მისი სამკვიდრო. შენ ხომ ერთადერთი ხარ მისი გვარისა.
ხმაწვილი ქალი კი ჭკვიანია და მშვენიერი. მაშყური მიგდე. მამამის მოველაპარაკები და რაგესიდან რომ დავბრუნდებით, ქორწილი გადავიხადოთ. კარგად ვიცნობ რეღუელს, მოსეს რჯულს არ დაარღვევს და სხვას არ მისცემს თავის ქალს, თორემ სიკვდილის თანამდები იქნება. რადგანაც მისი სამკვიდრო სწორედ შენ უნდა გერგოს და არა სხვას. მაშინ ჭაბუკმა უთხრა ანგელოს. ყაზარია, ძმაო, გამიგია, რომ ეს ქალი შვიდქმარს გააყოლეს და ყველამ სული დალია სანთიობოში. მე კი ერთადერთი ვყავარ მამაჩემს და მეშინია, ვაი თუ მეც ჩემი წინამორბედის ბედი გავიზიარო. ეს ქალი ხომ თვითეშმაკს უყვარს, რომელიც მხოლოდ იმას ერჩის, ვინც მის სატრფოს მიეკარება. ამიტომაც მეშინია, ვაი თუ მოვკვდე და ჩემზე მგლოვიარე დედმამას სიცოცხლე მოვუსწრაფო. სხვა შვილი და სხვა დამმარხველი მათ არ ახყავთ. ანგელოზმა უთხრა, ნუ თუ აღარ გახსოს მამა შენის შეგონება, შენი გვარის ცოლი უნდა მოიყვანოო. მაშის მინე ძმაო, და კი შენი საბედოა, ეშმაკის შიში ნუგექნება. იმ ღამესვე მოგეცემა ცოლად. სანთიობოში შესვლისთანავე აიღე მღვივანი სასაკმევლე, ზედ თევზის გულღვიძლი დადე და აკმიე. როგორც კი სუნი ეცემა, ეშმაკი გაიქცევა და აღარასოდეს შემოიქცევა უკან. როგორც კი ქალთან მიახლოებას დააპირებ, ორივე ნიადეკით და შეევედრეთ მოწყალე ღმერთს. ის გიხსნით და შეგიწყალებთ. ნურაფრის შიში ნუგაქვთ, რადგანაც ოდითგანვე შენი საბედოა ეს ქალი. შენი ხსნი, შენ გამოყვება და დარწმუნებული ვარ, რომ შვილები გეყოლება მისგან. ეს რომ გაიგონა, ტობიას გულში ჩაუვარდა ის ქალი და სულით მიეწება მას. თავი მეშვიდე. შევიდნენ ეკბადანაში და მიადგნენ რეღუელის სახლს. სარა გამოეგება და მიესალმა მათ. მათაც სალამი უთხრეს და შინ შეუძღვა სტუმრებს. დაუთხრა რეღუელმა ყედნას, თავის ცოლს. როგორ ახგავს ეს ჭაბუკი ტობიც ჩემს მოძმეს? ჰკითხა რეღუელმა მათ. სადაურები ხარ, ძმებო? მიუგეს, ნეფთალის ძენი ვართ, ნინევეში ტყვედ წასხმულთაგანი. კვლავ ჰკითხა მათ, ტობიც თუ იცნობთ ჩემს ძმას? და მათ მიუგეს, ვიცნობთო. ისიც იკითხა, ხომ კარგადაა? მიუგეს, ცოცხალია და კარგადაა. ხოლო ტობიამ დასძინა, მამაა ჩემი. წამოხტა რეღუელი, გადახკოცნა, დალოცა და უთხრა, ო, კეთილი და ღირსეული მამის შვილო, მაგრამ როდესაც გაიგო, რომ ტობიც თვალი დავსებოდა, დამწუხრებული ატირდა. ტიროდა ყედნაც მისი ცოლი და სარა მისი ასული. სტუმარდმოყრულად მიიღეს ისინი, ცხვარი დაუკლეც და დიდებული სუფრა გაუშალეს. უთხრა ტობიამ რაფაელს, ყაზარია, ძმაო, უთხარი რეღუელს, რასაც გზაში მეუბნებოდი და ბარემ მოვათაოთ ეს საქმე. რაფაელმა ყველაფერი გადასცა რეღუელს, ხოლო მან ტობიას უთხრა, ჭამე, სვი და მოილხინე, ჩემი ასული შენი საბედოა, მაგრამ სიმართლე უნდა გითხრა. შვიდქმარს მივეცი ჩემი ასული, მაგრამ ვინც კი მასთან შევიდა, იმავე ღამეს სიცოცხლეს გამოეთხოვა. ახლა კი მოილხინე. უთხრა ტობიამ, ლუკმას არ ჩავიდებ პირში, ვიდრე არ მოილაპარაკებთ და თანხმობას არ მომცემთ. და თქვა რეღუელმა, ახლავე წაიყვანე ჩვენი წესი სამებრ, შენ ძმა ხარ მისი და ის შენია. სიკეთე ნუ მოგიშალოთ მოწყალე ღმერთმა. მოიხმო სარა თავისი ასული, ხელი დაუჭირა, ცოლად მისცა ტობიას და თქვა, აჰა, წაიყვანე მოსეს შვილი სამებრ და მიუყვანე მამაშენს. მერე კი დალოცა ისინი. შემდეგ უხმო ყედნას თავის ცოლს, აიღო წიგნი, ხელშეკრულება დაწერა და დაბეჭდა. კვლავ უხმო ყედნას თავის ცოლს და უთხრა, გამზადე დაო სხვა საძინებელი და შეიყვანე შენი ასული. ყედნა ისე მოიქცა, როგორც ქმარმა უთხრა. შეიყვანა ქალი საძინებელში და ატირდა. ატირდა სარაც. ცრემლი მოსწმინდა თავის ქალს და უთხრა, გამაგრდი შვილო, ცისა და მიწის მეუფე მოგაგებს მადლს ამდენი დარდის სანაცვლოდ. გამაგრდი შვილო. თავი მერვე.
ვახშამს რომ მორჩნენ, ქალთან შეიყვანეს ტობია. მიმავალმა გაიხსენა რაფაელის სიტყვები. აიღო მღვივანი სასაკმევლე, ზედ დადო თევზის გულხვიძლი და აკმია. როგორც კი სუნი იგრძნო, ეშმაკმა ზემო ეგვიპტისკენ მოუსვა და შეფუჭა იგი ანგელოზმა. როცა ორივენი მარტონი დარჩნენ, ტობია სარეცლიდან ადგა და თქვა: ადით იდაო და ვილოცოთ, რათა შეგვიწყალოს უფალმა. დაიწყო ტობიამ და თქვა: კურთხეული ხარ ჩვენი მამა პაპის ღმერთო, კურთხეულია შენი სახელი, წმიდა და საუკუნოდ განდიდებული, და ეგადიდებდნენ შენ ცანი და ყოველი ქმნილება შენი, შენ შექმნენ ადამი და მწედ და საყრდენად მიეცი ევა მისი ცოლი, მათგან იშვა კაცთა მოდგმა, შენ თქვი არ არის კარგი კაცის მარტო ყოფნა, შევუქმნათ მწე მისივე მსგავსი, და მეც უფალო სიძისთვის როდი მომყავს ცოლად ეს ჩემი და არამედ ჭეშმარიტ მეუღლედ, მოწყალება მოიღე და ერთმანეთს შეგვაბერე და შემდეგ წარმოთქვა ამინ. და ორივე მშვიდად დაიძინა იმ ღამეს. რეღუელი კი წამოდგა და საფლავის გასათხრელად წავიდა. თანაც ამბობდა: ნუ თუ ესეც უნდა მოგდესო. ბოლოს დაბრუნდა რეღუელი შინ და ყედნას თავის ცოლს უთხრა: ერთი მოახლე გაგზავნე, ნახოს ცოცხალია თუ არა. თუ არა და დავმარხოთ და არავის ეცოდინება. წავიდა მოახლე, კარი შეაღო და ნახა, რომ ორივეს ძინავს. გამობრუნდა და აუწყამათ: ცოცხალიაო. მაშინ აკურთხა რეღუელმა ღმერთი და თქვა: კურთხეული ხარ ღმერთო, ყოველი წმიდა და წრფელი კურთხევით, და ეგ აკურთხებდნენ შენი წმიდები და ყველა ქმნილება შენი, ყველა ანგელოზი შენი და ყველა რჩეული შენი, და ეგ აკურთხებდნენ საუკუნოდ. კურთხეული ხარ, რომ მილხინე მე და ისი არ მოხდა, როგორც მეგონა, არამედ ურიცხვი წყალობა მოიღე ჩემზე. კურთხეული ხარ, რომ შეიწყალე ორი მხოლოდ შობილი, კვლავაც წყალობდე მათ, მეუფეო. სიხარულში, მშვიდობასა და წყალობაში გაატარებინე მთელი სიცოცხლე. მერე მსახურებს უბრძანა, საფლავი ამოევსოთ. და 14 დღიანი ქორწილი გადაუხადა მათ. ტობიას კი ფიცი დაადებინა, რომ ფეხი არ მოეცვალა საქორწილო დღეების გასრულებამდე. არ წახვიდე, ვიდრე ეს 14 დღე არ გადაივლისო. მერე კი ჩემი ქონების ნახევარს მოგცემ და შეგიძლია მშვიდობით დაუბრუნდე მამას. ხოლო დანარჩენს მაშინ მიიღებ, როცა მე და ჩემი მეუღლე აღარ ვიქნებითო. თავი მეცხრე. უხმო ტობიამ რაფაელს და უთხრა მას: ყაზარია ძმაო, თან წაიყოლე მსახური და ორი აქლემი. ჩადი მიდი ის რაგეში გაბაელთან, წამოიღე ვერცხლი და ისიც მოიწვიე ქორწილში. რადგან რეღუელმა დამაფიცა, აქედან ფეხი არ მოიცვალოო. მამა ჩემი კი დღეებს ითვლის და თუ დიდხანს დავყოვდი, ჩემი დარდით აღარ იქნება. წავიდა რაფაელი და გაბაელისას გაჩერდა, მისცა ხელწერილი, ხოლო მან გამოუტანა დაბეჭდილი ტომრები და მას ჩააბარა. დილაუთენია კი გზას გაუდგნენ და ქორწილში მივიდნენ და აკურთხა ტობიამ თავისი ცოლი. თავი მეათე. ხოლო ტობითი მამამისი დღეს-დღეზე ითვლიდა. როცა სამგზავროდ დათქმული დღეები მილია, ტობია კი არსად ჩანდა. თქვა: იქნებ შეაყოვნეს სადმე, ან იქნებ მოკვდა გაბაელი და ვერცხლის დამბრუნებელი აღარავინაა, და დამწუხრდა ძლიერ. ცოლმა კი უთხრა: ნამდვილად დაგვაყუპა შვილი, ამიტომაც აღარ ჩანს. მოთქმა გოდება დაიწყო და თქვა: რატომ გამწირე შვილო, რატომ დამივსე თვალი? ტობითმა უთხრა: გაჩუმდი, ხმა აღარ ამოიღო, ჩვენი შვილი კარგადაა. ხანამ მიუგო: შენ თვითონ გაჩუმდი, რას მატყუებ, აღარ მყავს შვილი. ყოველ დღე გადიოდა ქალაქგარეთ და გახურებდა გზას, რომელსაც დაადგა მისი შვილი. დღისით ლუკმას არ იკარებდა და ღამით განუწყვეტლივ მოსთქვამდა ტობიაზე, ვიდრე არ გასრულდა ქორწილის 14 დღე, ფიცის თანახმად რეღუელთან რომ უნდა დაეყო. და უთხრა ტობიამ რეღუელს: გამიშვი, რადგან დედაჩემს და მამაჩემს
ალბათ უკვე გადაუწყდათ ჩემი ხილვის იმედი. უთხრა სიმამრმა, დარჩი, კაც გავაგზავნი მამა შენთან და მიუტანს შენს ამბავს. მაგრამ ტობია მუთხრა, არა, მე თვითონ გამგზავნე მამა ჩემთან. მაშინ ადგარე ღუელი და მისცა სარა, მისი ცოლი, და თავის ქონების ნახევარი, მსახურნი, საქონელი და ვერცხლი. დალოცა ისინი და ვიდრე გაისტუმრებდა, უთხრა. მშვიდობით გატარო შვილებო, მამაზე ციერმა ჩემს სიკვდილამდე. თავის სასულს კი უთხრა. პატივი ეცი შენს დედამთილ მამამთილს, ახლა ისინი არიან შენი მშობლები. სულ მუდამ კარგი მსმენოდეს შენზე, დააკოცა მას. ხოლო ყედნა მუთხრა ტობიას. მამაზე ციერი იყოს შენი მფარველი, საყვარელო ძმაო. ღმერთმა მომასწროს შენი და ჩემი სარას შვილებს, რათა ვაკურთხო ისინი უფლის წინაშე. აი, გაბარებ ჩემს გალს და ნუ დამიჩაგრავ. მერე გამოეთხოვა ტობია რეღუელს და მის ცოლს. გზას გაუდგა და ლოცავდა ღმერთს, რომ ხელი მოუმართა მგზავრობაში. თავი მეთერთმეტე. მგზავრები ნინევეს რომ მიუახლოვდნენ, რაფაელმა უთხრა ტობიას. ხომ იცი ძმაო, რა დღეში დატოვე მამა შენი. მოდი, წინ გავუსწროთ შენს ცოლს და შევამზადოთ შინაურები. შენ კი ხელში გეჭიროს თევზის ნაყველი. წავიდნენ და უკან მისდევდათ ძაღლი. ხანა კი იჯდა და შვილის მოლოდინში გზას გახურებდა. შენიშნა მომავალი და თავის ქმარს უთხრა. აჰა, მოდის შენი შვილი ერთ კაცთან ერთად. რაფაელმა თქვა, ვიცი, დღეს აეხილება თვალი მამა შენს. შენ მხოლოდ ნაღველი წაუსი თვალებზე და როცა აეწვება, მოიწმენს. ლიბრი გადაეცლება და დაგინახავს. ხანა სირბილით შეეგება შვილს, ყელზე მოეჭდო და უთხრა. რა კი შენს ნახვას მოვეს წარი შვილო, ახლა შენი ჭირით წამეღია და ორივენი ატირდნენ. ტობითი კარს მიადგა და წაიბორძიკა. შვილმა კი მიირბინა მასთან. ხელი შეაშველა მამას, თვალებზე ნაღველი სწხო და უთხრა. გამხნევდი მამა ჩემო. თვალები აეწვა ტობიც და მოიწმინდა თუ არა, გუგებიდან ლიბრი გადაეცალა. როგორც კი დაინახა შვილი, ყელზე მოეჭდო, ატირდა და თქვა. კურთხეული ხარ ღმერთო, კურთხეულია შენი სახელი უკუნისამდე. კურთხეულია ყველა წმიდა ანგელოზი შენი, რადგანაც შენს მიერ დასჯილი შენვე შემიწყალე და აი, ვხედავ ტობიას, ჩემს ძეს. შევიდა მისი ძე გახარებული და აუწყა მამას მთელი ის საკვირველება, რაც მიდიაში გადახდა თავს. გამოვიდა ტობითი, რათა ნინევეს ბჭესთან შეგებებოდა რძალს. მიდიოდა გახარებული და ღმერთს ადიდებდა და უკვირდა ყველას მის შემყურეს, თვალახელის რომ ხედავდა გზაზე და აღიარა ტობით მამათ წინაშე, რომ შეიწყალა იგი ღმერთმა. როდესაც სარას თავის რძალს მიუახლოვდა, დალოცა იგი და უთხრა. მშვიდობით მოგვიხვალ შვილო, კურთხეულია ღმერთი, რომელმაც შენი თავი მოგგვარა და კურთხეულია შენი დედმამა. დიდად გაიხარა ნინევეში ტობითის ყველა მოძმემ. მოვიდნენ ახიკარი და ნადაბი, მისი ძმის წული და შვიდ დღეს სიხარულით ზეიმობდნენ ტობიას ქორწილს. თავი მეთორმეტე. უხმო ტობითმა ტობიას, თავის ძეს და უთხრა. გადაუხადე შვილო გასამრჯელო შენს მეგზურს, მეტიც ეკუთვნის. მან კი მიუგო. არ ვიზარალებ მამა ჩემო, იმის ნახევარიც რომ მივცე, რაც მოვიტანე. აკი უნებელი მომიყვანა შენთან, ცოლი განმიკურნა, ვერცხლი მომიტანა და შენც გიწამლა. და თქვა ბერი კაცმა, ღირსია. უხმო ანგელოს და უთხრა, აიღე ყოველივე იმის ნახევარი, რაც მოიტანე და წადი მშვიდობით. მაშინ ანგელოზმა ცალკე გაიხმო ისინი და უთხრა. აკურთხეთ ღმერთი და ადიდეთ იგი. აღიარეთ მისი სიდიადე ყველა სულდგმულის წინაშე. თქვენთან ერთად რომ შექმნა მან. რასჯობია ღმერთის კურთხევას და მისი სახელის განდიდებას. მოწიწებით გააცხადეთ უფლის საქმენი და ნუ დაიზარებთ მის ქება დიდებას. სასახელოა მეფის საიდუმლოს შენახვა. ღვთის საქმეთა გაცხადება კი საქებარი. ქმენით სიკეთე და ბოროტება ვერ შეგეხებათ. სიკეთია ლოცვა მარხვით,
მოწყალებითა და სამართლიანობით. უმჯობესია მცირედი სამართლიანობით, ვიდრე მრავალი უსამართლობით. უმჯობესია მოწყალების გაღება, ვიდრე ოქროს დაუნჯება. მოწყალება ხო სიკვდილისგან იხსნის კაცს და ყოველგვარი ცოდვისგან გაწმენდს. მოწყალების გამღებნი და სიმართლის მყოფელნი სიცოცხლით აღივსებიან, ხოლო ცოდვილნი თავიანთი თავის მტრები არიან. არას დაგიმალავთ, აკი გითხარით, სასახელოა მეთქი მეფის საიდუმლოს შენახვა, ღმერთის საქმეთა გაცხადება კი საქებარი. როცა ლოცულობდით, შენ და შენი რძალი სარა, მე აღვავლინე თქვენი ლოცვის ხსოვნა წმიდის წინაშე, და როდესაც მკვდრებს მარხავდი, მაშინაც შენი თანამდგომი ვიყავი. როცა შენ არ დაიზარე, ადექიდან მიატოვე შენი სუფრა, რათა მკვდრის გასაპატიოსნებლად წასულიყავი. არ გამოჰყარვია ჩემს თვალს შენი სიქველი, არამედ მხარში გედექი. ახლა კი მომავლინა ღმერთმა, რათა განკურნოთ შენცა და შენი რძალი სარაც. მე ვარ რაფაელი, ერთ-ერთი იმ შვიდ წმიდა ანგელოსთაგან, რომელნიც აღავლენენ წმიდათა ლოცვებს და ამაღლდებიან წმიდის დიდების წინაშე. შეძრწუნდნენ ორივენი და პირქვე დაემხნენ, რადგანაც შიშმა შეიპყრო ისინი. და უთხრა რაფაელმა მათ, ნუ გეშინიათ, მშვიდობას ჰპოვებთ, აკურთხეთ ღმერთი უკუნისამდე, რადგანაც ჩემით კი არ მოვსულ ვარ, არამედ ჩვენი ღვთისნებით, ამიტომაც აკურთხეთ იგი უკუნისამდე. ყოველ დღე ვიყავი თქვენს დასანახად, მაგრამ არც მისვამს და არც მიჭამია, მხოლოდ ხილვით ამხედავდით. ახლა კი მადლს წირავდეთ ღმერთს, რადგანაც ავდივარ იმასთან, ვინც მომავლინა. ციგნში ჩაწერეთ ყველაფერი, რაც თავს გადაგხდათ. წამოდგნენ და მეტად აღარ უნახავთ იგი. აღიარებდნენ ღვთის საქმეს, დიაცსა და საოცარს, თუ როგორ იხილეს სუფლის ანგელოზი. თავი მეცამეტე. სიხარულით დაწერა ტობითმა ლოცვა და თქვა: კურთხეულია მარად ცოცხალი ღმერთი და მისი სასუფეველი, რადგანაც იგია დამსჯელიც და შემწყნარებელიც, ჯოჯოხეთს ჩამყვანიც და ამომყვანიც. ვერავინ დაუსხლდება ხელიდან. აღიარეთ იგი წარმართთა წინაშე ისრაელის ძენო, რადგანაც მან მიმოგფანტათ მათ შორის, მათა უწყეთ მისი სიდიადე. ყოველი სულდგმულის წინაშე ადიდეთ იგი, რადგანაც ის არის ჩვენი უფალი და ღმერთი, ის არის ჩვენი მამა უკუნითი უკუნისამდე. ის აკუჭის ჩვენი უსამართლობისათვის, მაგრამ კიდევაც შეგვიწყალებს და შეგკვრებს ყველა ხალხიდან, თუ გაბნეულნი ვიქნებით მათ შორის, თუ მთელი გულით მიიქცევით მისკენ და მთელი სულით ყოფთ სამართალს მის წინაშე, ისიც მოიქცევა თქვენსკენ და არ დაგიფარავთ თავის სახეს. იხილავთ, რის მოწევნასაც აპირებს თქვენზე. ერთხმად აღიარეთ და აკურთხეთ სიმართლის უფალი, ადიდეთ საუკუნეთა მეუფე. ჩემი ტყვეობის ქვეყანაში ვადიდებ მას და ცოდვილთა მოდგმას განვუცხადებ მის ძალასა და სიდიადეს. მოიქეცით ცოდვილნო და ქენით სამართალი მის წინაშე, ვინიც ის, იქნებ შეგიწყნაროთ და მოწყალება მოიღოს თქვენზე. ვადიდებ ჩემს ღმერთს, ჩემი სული ადიდებს ცათა მეუფეს და მისი სიდიადით ხარობს. ყველამ გააცხადოს და აღიაროს იგი იერუსალიმში. იერუსალიმო, წმიდა ქალაქო, დაგსჯის შენი შვილების საქმეთა გამო და ყველად შეიწყალებს მართალთა შვილებს. გულმოდგინე დადიდე უფალი და აკურთხე საუკუნეთა მეუფე, რათა შენთვის კვლავაც მადლით აშენდეს მისი კარავი, რათა შენში სიხარულით აღავსოს ტყვედ წასხმულნი და შეიყვაროს შენში საუკუნის ყოველი თაობის ტანჯულნი. მრავალი ხალხი შორიდან მოვა უფალი ღმერთის სახელთან, ცათა მეუფისათვის მიძღვნილი წვენით ხელში. თაობათა თაობანი შეგასხამენ ქება დიდებას. წყეული მციყოს ყოველი შენი მოძულე, კურთხეულიყოს ყოველი შენი მოყვარე უკუნისამდე. ილხენდე და იხარებდე მართალთა შვილების გამო, რადგანაც თავს შეიყრიან და აკურთხებენ მართალთა უფალს. ნეტარნი არიან შენი მოყვარენი, რომელნიც გაიხარებენ შენი მშვიდობით. ნეტარნი არიან შენი ტანჯვის გამო შეურვებულნი, რადგანაც გაიხარებენ შენით, როცა იხილავენ მთელ შენს დიდებას
და აღარასოდეს დაელევა ციხარული. მას აკურთხოს სულმა ჩემმა დიდი მეუფე, ღმერთი, რადგანაც საფირონითა და სმარაგდით აშენდება იერუსალიმი. პატიოსანი თლებით მისი გალავანი, ბაჯაღლო ოქროთი მისი კოშკები და ბურჯები, ხოლო იერუსალიმის მოედნები ბერილონით, ანთრაკით და სუფირული ქვით მოიკირწყლება. მის ყოველ კუთხეში იგუგუნებს ალილუია და ქებადიდებით იტყვიან: კურთხეულია ღმერთი, რომელმაც აღგაზევა უკუნისამდე. თავი მე-14 და დაასრულა ტობითმა ქებადიდება. 48 წლისა იყო, თვალის ჩინი რომ დაევსო და 8 წლის შემდეგ აეხილა თვალი. უშურველად გასცემდა მოწყალებას, მოწიწებით ემშვალვოდა უფალ ღმერთს და ადიდებდა მას. ბოლოს ღრმად მოხუცებულმა უხმო თავის ძეს მისი შვილებით ურთ და უთხრა: შვილო, თანია ხელ შენი შვილები, აი მე მოვხუცდი და სიცოცხლეს ვეთხოვები. მიდიას მეაშურე შვილო, რადგანაც მწამს, რომ ნინევე დაემხობა, როგორც ბრძანა იონა წინასწარმეტყველმა. მიდიაში კი მშვიდობა იქნება, ვიდრე არ მოაწევს ჟამი. ჩვენი ძმები წინაპართა მადლიანი მიწიდან გაიფანტებიან. იერუსალიმი გაუდაბურდება, ღვთის სახლი გადაიბუგება და კაიხანს იქნება უკაცრიელი. მაგრამ ღმერთი კვლავ შეიწყალებს და აღთქმულ მიწაზე დააბრუნებს მათ. დააგებენ სახლს, მხოლოდ არა უწინდელის მსგავს, ვიდრე არ გასრულდება დროჟამი. შემდგომ ამისა დაბრუნდებიან ტყვეობიდან, ძველი დიდებით აღადგენენ იერუსალიმს და აშენდება მასში ღვთის სახლი საუკუნო ყოველი თაობისათვის, დიდებული სახლი, როგორც გვაუწყებენ წინასწარმეტყველნი. ყოველი ხალხი ჭეშმარიტი მოწიწებით მოიქცევა უფალი ღმერთის მიმართ და შემუსრავს თავის კერპებს. მისიერი აღიარებს თავის ღმერთს და ამაღლებს უფალი თავისერს. იხარებს ყველა, ვისაც ჭეშმარიტებითა და სიმართლით უყვარს ღმერთი და მოწყალებას არ იშურვებს ჩვენი ძმებისათვის. ასე რომ შვილო, გაეცალე ნინევეს, რადგანაც ჭეშმარიტა დაღსრულდება ის, რაც გვაუწყა წინასწარმეტყველმა იონამ. შენ კი უერთგულეს ჯულსა და მცნებებს და შენ სავსას იკეთოთ, მოწყალე იყავ და სამართლიანი. ჩემს გვერდით დამარხე დედაშენი და ნუღარ დაყოვდები ნინევეში. გახსოვდეს შვილო, რა დღეში ჩააგდო ნადაბმა ახიკარი, მისი გამზრდელი. როგორ შეიყვანა ნათლიდან ბნელში და როგორ მიესღო მას. ახიკარი გადარჩა, ნადაბს კი მიეგო, რაც ეკუთნოდა, ბნელეც ჩავიდა. მენაშემ გულმოწყალება გამოიჩინა და ახიკარმა თავი დააღწია მისთვის დაგებულ სიკვდილის მახეს. ნადაბი კი შიგ გაება და თქვენი ჭირი წაიღო. ახლა ხომ ხედავთ შვილებო, რა ძალა აქვს მოწყალებას და როგორ იხსნის კაცს სამართალი. ეს თქვა და სული განუტევა სარეცელზე. 48 წლისა იყო და პატივით დაკრძალეს იგი. ხანა რომ მოკვდა, მამის გვერდით დამარხა იგი ტობია და ცოლშვილი თურთ წავიდა ეკბადანაში, რეღუელთან, თავის სიმამრთან. ღირსეულად იცხოვრა სიბერემდე, პატივით დაკრძალა სიდედრ სიმამრი და სამკვიდროდ მიიღო მათი და მამამისის მთელი ქონება. 27 წლისა მიიცვალა მიდიის ეკბადანაში, მაგრამ გარდაცვალებამდე შეიტყო ნინევეს დაქცევა, რომელიც აიღეს ნაბუქოდონოსორმა და ახაშვეროსმა და სიკვდილის წინ გაიხარა მისი დაცემით.